ძველი რუსთავის რეაბილიტაციის ახალი ეტაპი იწყება ქალაქის ერთ-ერთი ყველაზე კოლორიტული უბნის, რუსთაველის ქუჩის რესტავრაციის პროექტს ნინო ლაცაბიძე წარადგენს. პირდაპირ ეთერში ვთავთ რუსთავს. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. მივესალმები ბატონ გუბერნატორს, საქართველოს პარლამენტში ჩვენს მაჟორიტარ დეპუტატს, საკრებულოს და სამოქალაქო საბჭოს წევრებს, მოწვეულ სტუმრებს. დღეს რუსთავის მერიის გუნდი წარმოგიდგენთ კიდევ ერთ ახალ პროექტს, რომლის ღირებულებაც 5 მილიონი ლარია. პროექტი ძველი რუსთავის რეაბილიტაციას, მისი ისტორიული და კულტურული იერსახის შენარჩუნებას და აღდგენას გულისხმობს. ჩვენ უკვე ხედავთ სახეზე რუსთაველის ქუჩის უკვე წარმატებულ პირველ ეტაპს, რომელიც უკვე დასრულებულია, სულ ახლახანს დავასრულებ და ასევე დაიწყება უახლოეს მომავალში მეორე ეტაპი, რომელიც დაწყვნებული ვარ, კიდე უფრო წარმატებული იქნება. რუსთავის მერიის გუნდი ყველაფერს ვაკეთებთ და ყველა შესაძლებლობას ვიყენებთ იმისთვის, რომ ქალაქი განვითარდეს. თუმცა, რა თქმა უნდა, არსებობს მიმდინარე გამოწვევები ეკოლოგიის და ქალაქის წყალმომარაგების სფეროში, რომლის გადაჭრაშიც ყოველდღიურად ვართ ჩართული და ჩვენ ამ გამოწვევებსაც აუცილებლად დავძლევთ ყველანი ერთად. მანამდე კი გაჩერებას არ ვაპირებთ. რა თქმა უნდა, ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ახალი პროექტებით ჩვენ შევძლოთ მოსახლეობას შეუქმნათ უსაფრთხო და კიდევ უფრო კომფორტული გარემო. დღეს რუსთავი განვითარების ახალ გზაზეა. დღეს, ისე როგორც არასდროს, ჩვენ ქალაქს ჭირდება საქართველოს ცენტრალური მთავრობის მხარდაჭერა. მადლობა მუნიციპალიტეტებისთვის გამოჩენილი ყურადღებისთვის. იმ უპრეცედენტო პროექტების განხორციელებას ჩვენ დღეს ვერ შევძლებდით, თუ არა მთავრობის მხარდაჭერა. მე მინდა მადლობა უთხრა და ასევე ვთხოვო ბატონ გუბერნატორს პროექტთან დაკავშირებით და ჩვენ სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით. ორი სიტყვა გვითხრას. დიდი მადლობა. მოგესალმებით პირველ რიგში. მართლაც შთამბეჭდავია ეს ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც დასრულდა უკვე პირველი ეტაპი. მოგეხსენებათ, რომ სულ რამოდენიმე დღის წინ დასრულდა რუსთაველის ქუჩის რეაბილიტაცია. ჩვენ ვაგრძელებთ ამ რეაბილიტაციის ეტაპს. დაიწყება რა მოკლე პერიოდში ქუჩის შემდგომი მონაკვეთის სრული რეაბილიტაცია. ძალიან დიდი მადლობა მინდა ამისთვის გადაუხადო რუსთავის გუნდს, მერს, იმ გამოჩენილი ინიციატივისთვის და დაყენებული აქტუალურად დაყენებული ამ საკითხებისთვის. მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს პრემიერ-მინისტრს, რომელიც უშუალოდ არის ჩართული ამ მსხვილ და მასშტაბურ პროექტებში. თქვენ მოგეხსენებათ, რომ რამოდენიმე ხნის წინ დასრულდა მეგობრობის გამზირის სრული რეაბილიტაცია ცენტრალური ქუჩის რუსთავის. აქაც ამ ნაწილშიც მეორე ეტაპი უკვე მუნიციპალური განვითარების ფონდისგან გამოყოფილი არის თანხა და დაიწყება აქაც მეორე ეტაპი, რაც ნამდვილად შთამბეჭდავი და მნიშვნელოვანია და რაც შეეხება ძველ რუსთავს, სწორედ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ რეაბილიტაციის ნაწილში არის ის, რომ ის იერსახე, რომელიც ურბანული თვალსაზრისით არის შთამბეჭდავი რუსთავისთვის და რუსთაველებისთვის და არა მარტო ნებისმიერი მოქალაქისთვის, ზუსტად ამ იერსახის შენარჩუნება არის პრიორიტეტი ამ პროექტის გამოკვეთილი ნაწილი. წარმატებები მინდა უსურო რუსთავის გუნდს, ქალბატონ ნინო ლაცაბიძეს, საკრებულოს წევრებს და დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამ დაყენებული საკითხებს. მადლობა თქვენ მხარდაჭერისთვის. ახლა კი წარმოგიდგენთ უკვე დეტალებს იმ პროექტისას, რომელიც უახლოეს პერიოდში დაიწყება. მაშასე რუსთავში ძველი რუსთავის რეაბილიტაციის ახალი ეტაპი იწყება, რუსთაველის ქუჩის რესტავრაციის მეორე ეტაპის პროექტი კი ნინო ლაცაბიძემ წარადგინა.